თანამედროვე ციფრულ სამყაროს ყოველდღიურად უამრავი ახალი აპლიკაცია ემატება, რომლებიც თანდათან მომხმარებლის პოპულარობას იძენს. მილიონობით აპლიკაციიდან კი ცხადია არის ისეთები, რომლებიც ხალხს ყველაზე მეტად იზიდავს და შესაბამისად ყველაზე ხშირად გამოყენებადია. ყველაფერი კი, რაც ინტერნეტთანაა დაკავშირებული, მაღალ გამტარ უნარიანობას მოითხოვს. რას ნიშნავს ეს? მაგალითად, როდესაც სმარტფონში რაღაცას ვუყურებთ, იქნება ეს ინსტაგრამზე მიღებული ახალი შეტყობინება თუ YouTube ვიდეო, სულ რამდენიმე წამია საჭირო იმისთვის, რომ მოწყობილობამ საჭირო მონაცემები ჩამოტვირთოს, თანაც ისე, რომ ეს ჩვენთვის, ანუ მომხმარებლისთვის პრაქტიკულად შეუმჩნეველი რჩება. და რაც უფრო დიდი მოცულობისაა ფაილები, მით მეტი გამტარუნარიანობაა საჭირო. სმარტფონების თუ სხვა მოწყობილობების მაღალი გამტარუნარიანობა კი პირდაპირ კავშირშია აპლიკაციების ხშირ გამოყენებასთან. ყველას შეგუმჩნევია, რომ დიდი მოცულობის ფაილები სმარტფონის მონაცემების დიდ ნაწილს იყენებს. Android ცენტრალის თანახმად ვიდეოს სტრიმინგს საათში დაახლოებით 0.7 გიგაბაიტის მოცულობა სჭირდება იმისთვის, რომ გამოსახულება სუფთა იყოს ყოველგვარი ხარვეზების გარეშე. დღეს ყველაზე მაღალ ვიდეო გარჩევადობას ეგრეთ წოდებული 4K გვთავაზობს, რომელსაც საათში საშუალოდ 7.2 გიგაბაიტის მოცულობა სჭირდება. პარალელურად, თუ კი აუდიო ფაილებზეც ვისაუბრებთ, უნდა აღვნიშნოთ, რომ მათ სულ რაღაც 320 კილობაიტის შორდება წამში სრულყოფილი მუშაობისთვის, ხოლო საათში 0.12 გიგაბაიტი. სოციალური ქსელების შეტყობინებების შეუფერხებელი მიღება გაგზავნისთვის კი რამდენიმე კილობაიტია საჭირო, ხოლო სოცქსელებში არსებული სურათების ჩასატვირთად რამდენიმე ასეული კილობაიტიდან ასობით მეგაბაიტამდე. ეს დამოკიდებულია სურათების გარჩევადობის ხარისხზე. და მაინც, რომელ აპლიკაციებს იყენებს მსოფლიო მოსახლეობა ყველაზე ხშირად? ვიდეო სტრიმინგის აპლიკაციები სიის სათავეშია, რადგან მას მსოფლიო მოსახლეობის 49% იყენებს. ყველაზე ნაკლებ პოპულარული კი აუდიო სტრიმინგ აპლიკაციებია, სხვათა შორის მუსიკის და პოდკასტ აპლიკაციების ჩათვლით, რომელიც მოსახლეობის მხოლოდ 0.2%-ის აღმოჩნდა საინტერესო. გასაკვირი არაა, რომ მაღალი პოპულარობით სარგებლობს სოციალური ქსელები და ვებ ბრაუზერები. მათ მოჰყვება თამაშები, რომლებიც იმის მიუხედავად, რომ საკმაოდ დიდი მოცულობისაა, სმარტფონებს და სხვა მოწყობილობებს ისე არ ტვირთავს, როგორც მაგალითად ვიდეო ფაილები. ალბათ, საკუთარ სმარტფონებში ყველას შეგვიმჩნევია, რომ მოწყობილობის შილე მეხსიერების მონაცემების სხვადასხვა კატეგორიად იყოფა, სადაც აპლიკაციების გამტარუნარიანობა განსხვავებულ მაჩვენებლებს მოიცავს. ეს იმიტომაა, რომ მაგალითად შეტყობინებების გაგზავნასთან ერთად სოციალური ქსელებით, WhatsApp-ით, Instagram-ით და Snapchat-ით ფოტო, ვიდეო და აუდიო ფაილების მიღება და გაგზავნა შევძლოთ. ასეთივე გამტარუნარიანობა სჭირდება სმარტფონს იმისთვის, რომ iTunes-ის და Google Play-ის გამოყენება შევძლოთ. ორივე აპლიკაციას სჭირდება ვიდეო და აუდიო გამტარუნარიანობა, რისთვისაც სმარტფონის სრული მონაცემების 6.3% საჭიროებს. ამ მხრივ ყველაზე მეტი მონაცემი YouTube-ს სჭირდება 20.4%. მაღალი მოცულობის საჭიროების მხრივ YouTube-ს, TikTok-ი, Facebook-ი, Instagram-ი და Netflix-ი მოსდევს. ცხადია, დროთა განმავლობაში აპლიკაციები კიდევ უფრო მეტად იხვეწება, რაც თავისთავად მოითხოვს სმარტფონების თუ სხვა მოწყობილობების მონაცემების გაუმჯობესებასაც. ტექნოლოგიური გიგანტების ბაზარზე კი წამყვან პოზიციებს ის კომპანიები იკავებენ, რომლებიც ციფრული გაუმჯობესების ამ ტემპს ყველაზე მეტად უწყობენ ფეხს.